Ანუ სულაზავის მეტია, ეს უნდა იყოს სულაზავის. რა დაინტერესებს მაგია ხაჭაიკმით. ბაჟა კარგი რა შეიძლება არა მაგრამ. აი ნოში გითხარ ჯანები პოლიტიკურ ხურებობას დავიმეთ და მაინც არ ესწრებიანეს რა. პირველი კომპირებული იყავთ თუ ვინმე არის რა. მე ეს ხვიდან იყო დაპირება რომ გარევაჭრობის საფიქს ჩვენ არ მივიღებთ საკრებულო მანამ სანამ შეჯერებული არ იქნებოდა ყველა მხარის პოზიცია მოვაჭრეების პოზიცია გარევაჭრობის არასამთავრობოების პოზიცია, ოპოზიციის პოზიციაც და ერთობლივად მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, რადგან ჩვენ ხელისუფლებისგან განსხვავებით ოპოზიციას ძალიან კარგად გვესმის, რომ როდესაც საუბრობთ გარევაჭრობაზე, აქ ასევე საუბარია ქალაქის ერთსახელზე და ქალაქის ერთსახელის მოწესრიგება ჩვენს ინტერესებშიც არის, რადგან ეს ქალაქი არის ყველაზე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გადაწყვეტილება მიიღო უცე და არ გაითვალისწინა იმ მოვაჭრეების ინტერესი, რომლებიც ძალიან გარევაჭრობით დაკავებული. შეგვიძლია რაღაც ესეთი ვიზუალური ნაწილიც ნახოთ, ილემასთან ერთად მივიღებთ ალბათ უფრო კარგი. ეს თუ რა მდგომარეობაა ქალაქში? ეს არის ფეიბოქსები, რომელიც ქალწურეთ არის განთავსებული, არის გარევაჭრობა. არ ვარ დათმობილი იმაში, რომ ის ადამიანები, რომლებიც მოკმაყოფილებენ იქ, იქნებიან დაკმაყოფილებულები. შევპირდით, რომ არ იყო საჭირო აქციების გამართვა და რომ დაიწყებოდა განხილვა, რომ ჩაერთვებოდა ყველა მხარე ამაში და რომ გადაწყვეტილებას მივიღებდით ყველა ერთად. გარევაჭრობის მოწესრიგების პროცესში ყველა შეხვედრას ვესწრებოდით, ბოლომდე ვიყავით ოპოზიციის წარმომადგენლები ჩართული ამ პროცესში, ბოლოდ შეხვედრა იყო დარჩენილი, სადაც უნდა შეჯერებულიყავით როგორ ყველას პოზიციაზე და დღეს ფაქტიურად ხელისუფლება შემოგვივარდა ამ იმით, რა ქვია, გადაწყვეტილებით, გადაწყვეტეს თვითონ და მაინც შემოიტანეს ეს ყველაფერი, აბსოლუტურად არც გაითვალისწინეს, რამდენიმე პატარა დეტალის გარდა არ გაითვალისწინეს. გუნებრივია არვენდობი, არვენდობი იმიტომ, რომ ეს არ არის ის ხელისუფლება, ეს უფლება, რომელიც უმტიუნელო ჩაატარებს ამ პროცესს. აქ ადამიანების ბედზეა საუბარი, სადგან თავსდებიან ეს ადამიანები. ჩვენ რამდენიმე შეხედვა ჩავატარეთ, თითქმის რამდენიმე თვე, თითქმის წელიწადი არის აი ამ საგზე მიდიოდა მუშაობა, ჩართული იყო არასამთავრობო ორგანიზაციები, აქ ჩაერთნენ ასევე ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად მეხმარებოდნენ, რომელიც ასევე ყოფილიყო მაქსიმალურად მიღებული, მაქსიმალურად დემოკრატიულ საწესებზე აგებული და სწორედ ყველა პრინციპის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, სულ ყოფილი შეიძლება არ იყოს, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობით ის შეძლებს, ჩემი ფიქრით, რომ მაქსიმალურად შეძლოს აი ამ პრობლემის მოგვარება.